ოჯახის ჯერის გაყოფ რამეზე წამსვლელი. მექსიკიდან თოძაზე ამერიკაში ჩამსვლელი. ზოგი კიდევ კანადაში რთული არის გაიარო ყველაფერი მარტო შეძლო მელე ვიღაც ნაბოზვარმა რომ თქვას მაგას ბედი აქო ძვალებაა ყველაფერი ისე არაფერი მინდა ქვეყანაში დაუბრუნდები. თქვენი სიტყვა ისევ მინდა აქეთ ახლო ევროპაში ბევრი არის გასული ბევრმა თავის გააკეთა უკვე ქვეყნას ჩასული ბევრმა სულიც გაყიდა და დაივიწყა ჩვენი ერი გადავიდა იმათ ჯიშზე აღარ უნდათ ქართველობა თქვენთვის დამთავრებულია აქ ცხოვრების გაგრძელება. ემიგრანტები ჩვენი გრანტები, კარგი ბიჭები, კარგი ბავშვები, დედების თვალზე ცემლები მოდის, ხოლო საღამოს ის სახლში მოდის, მაგრამ თენდება იწყება დღე და ისევ ფიქრი, თუ როგორ არჩინოს მან თავის შვილები. ემიგრანტები ჩვენი გრანტები, კარგი ბიჭები, კარგი ბავშვები, დედების თვალზე ცემლები მოდის, ხოლო საღამოს ის სახლში მოდის, მაგრამ თენდება იწყება დღე და ისევ ფიქრი, თუ როგორ არჩინოს მან თავის შვილები. ვიცი რთულია ემიგრანტის ცხოვრება, ვიცი რთულია ოჯახის დატოვება. ალბათ რამდენს იტევს ეს ნატანჯი გული, ბევრმა ცივმა სიტყვებმა გამიტეხეს ეს გული. ყველა ისე გიყურებს, თითქოს მათი მტერი ხარ, არავინ არ გაგიღიმებს, არავის არ უნდიხარ. ბევრი ამას ვერ უძლებს, დაბრუნების ბილეთს იღებს, ისევ გაჭირვებაში და ის შიმშილს აქ გაუძლებს. ემიგრანტები ჩვენი გრანტები, კარგი ბიჭები, კარგი ბავშვები, დედების თვალზე ცემლები მოდის, ხოლო საღამოს ის სახლში მოდის, მაგრამ თენდება იწყება დღე და ისევ ფიქრი, თუ როგორ არჩინოს მან თავის შვილები. ყველას უკან დაბრუნება ჯანმრთელად და ბევრი ფულით ამ ქვეყანას ავაშენებთ ერთმანეთის სიყვარულით, ერთმანეთის გვერდით დგომა და სჭირდება საქართველოს გაჭირვება არ იქნება გვეყვარება ჩვენი ეზო. ემიგრანტები ჩვენი გრანტები, კარგი ბიჭები, კარგი ბავშვები, დედების თვალზე ცემლები მოდის, ხოლო საღამოს ის სახლში მოდის, მაგრამ თენდება იწყება დღე და ისევ ფიქრი, თუ როგორ არჩინოს მან თავის შვილები. ემიგრანტები ჩვენი გრანტები, კარგი ბიჭები, კარგი ბავშვები, დედების თვალზე ცემლები მოდის, ხოლო საღამოს ის სახლში მოდის, მაგრამ თენდება იწყება დღე და ისევ ფიქრი, თუ როგორ არჩინოს..